ურად ჩვენ უნდა გვჭობდეთ იმაზე რომ ცუდი მონაცემი გვაქვს კვლევაში, მაგრამ გვიწევს იმაზე საუბარი რომ არა თუ ცუდი გვაქვს ეს ცუდი მონაცემი კიდევ უფრო უარესდება. თქვენ შეფასება მაინტერესებს რამდენად არის ეს ყველაფერი რეალობასთან ახლოს. მოგესალმებით სამიოსალმებით მაყურებელს. ერთ საკითხს დავამატებ, მოკლედ აი ამ კვლევების მიზანი და მათი მთელი ხიბლი ის არის ხოლმე რომ გვაჩვენებს რეტროსპექტივაში ქვეყანაში რა მდგომარეობა არის. მაგალითად იგივე ჩვენ Freedom House-ის მონაცემები ძალიან არგი წინსვლა გქონდა 2012-13 წლებში, როდესაც მოხდა ხელისუფლების დემოკრატიული გზით სრულება. შემდეგ უკვე ცხადია, როდესაც ერთი პოლიტიკური გუნდი რაც უფრო დიდხანს რჩება ხელისუფლებაში, ცხადია მისთვის უფრო მეტად არის გამოწვევა, რომ დემოკრატიული სამართლიანი გზებით უზრუნველყოს სწორი მართლობა და ხელისუფლებაში განაგრძოს ყოფნა ისე, რომ ადამიანის უფლებები იყოს ეს რიგში, რომ რაღაც სხვა დემოკრატიული პრინციპები არ იღოდეს ქვეყანაში. სამწუხაროდ საქართველოში ზუსტად ესეთი მდგომარეობაა, როდესაც უკვე მესამე წრეზე მიდის ქართული ოცნების ხელისუფლება და ყოველ შემდეგ ჯერზე, ანუ არჩევნების შემდეგ ჯერზე, ჩვენ ხედავთ დემოკრატიული სტანდარტების პრინციპების გაუარესებას, ადამიანის უფლებების სტანდარტების გაუარესებას. სულ რაღაც 1 წლის წინ, დაახლოებით 1 წლის წინ ქონდა თქვათ საპარლამენტო არჩევნები, ხო, და ნახეთ რომ უკვე აი ამ 1 წელიწადში რამდენი პრობლემა მოხდა. 2021 წელზე არის საუბარი, ხომ? როდესაც ჩვენ ქონდა იგივე თქვათ 25-26 ივლისის მოვლენები, იგივე უკიდურესად პრობლემური დაძაბული წინასაარჩევნო გარემო იყო ადგილობრივი მმართველობის და ის ხასიათდებოდა მასშტაბური მოსმენების ფაქტებით და სხვა მძიმე შემთხვევებით და ყველაზე პრობლემური ის არის რომ აი ამ უფლებებრივ დარღვევებზე ჩვენ ვერცერთ შემთხვევაში ვერ ვნახეთ სახელმწიფოს ეფექტიანი რეაგირება. ამიტომაც მოლოდინი აბსოლუტურად ვეთანხმები მეც წინა სტუმრებს რომ მოლოდინი ვერ გვექნება ოპტიმისტური და სამწუხაროდ ამ რეიტინგებში, რასაც ყოველწლიურად ქმნიან ხოლმე სხვადასხვა ავტორიტეტული ორგანიზაციები, დიდი შანსი არის რომ კიდევ უფრო გაუარესებული იყოს საქართველოს გურო. ლევანმა წეღან ბატონიაგოსთან საუბრის დროს ახსენა ერთ-ერთი ეკონომისტის კვლევა იყო, ხო, თუ არ ვთქვი რომ 5.21 მილიარდი იყო ის ჩვენი ქულა, ხოლო ავტორიტარული ქვეყნების მაქსიმალური ქულა იყო 4, ხო? აი ამ კვლევის მიხედვით, ასე თქვენ საუბრები დაახლოებით რომ გავაგრძელოთ ის შესაძლებელია თუ არა თუ ამ კვლევაში წლევანდელ კვლევაში არა თუ ესე გაგრძელდა აი ეს ტენდენცია და ეს რეგრესი მომდევნო წელს თუ შეიძლება რომ უკვე აი ეს ზღვარი იმდენად დაბალი იყოს რომ საგანგაშოზე უფრო მეტად რა თქმა უნდა ამის უარესობაზე ვისაუბროთ. არასწორი იქნება რაიმე სცენარის გამორიცხვა, ზოგადად პროგნოზები რთული არის ამ საკითხებში, მაგრამ ისევ და ისევ იმ დათქმით რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება რომელიც აი ამ რეგრესით რომ წავიდეთ რა როგორც რომელიც უკვე მესამე ვადით არის არჩეული და კიდევ უფრო მეტი გამოწვევა ექნება მას და ჩვენ უკვე აი გასული წლის ბოლოს უკვე ამისი ძალიან კაფიო ნიშნები შეინიშნებოდა, ხო? ანუ საახალწლო წინა საახალწლო პერიოდში ჩვენ ვნახეთ დაჩქარებული წესით, აბსოლუტურად გაუგონარი პროცედურებით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებზე როგორ იღებდა მართველი გუნდი ძალიან პრობლემურ კანონ პროექტებს, ხო? აი ასეთი ტენდენცია თუ გაგრძელდება, ცხადია, სერიოზული საფრთხე არსებობს, რომ ჩვენ კიდევ უფრო მკაცრი და მძიმე შეფასება. აი ამაზე მინდო და მეკითხა. მინდა რომ ჩვენს მაყურებელს განუმარტოთ, რას ნიშნავს ეს საფრთხე? რას ნიშნავს იყო აი ამ ზღვარზე? ეკონომიკური თვალსაზრისით ეს ნიშნავს, რომ მაგალითად სიგნალია ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, ინვესტორებისთვის, უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომ ჩვენთან უკვე საშიშია ჩამოსვლა, ცხოვრება, ინვესტირება და ასე შემდეგ, ხო? ხო, თავისთავად თვითონ უკვე ასეთი მდგომარეობა უკვე თავისთავადი პრობლემა არის, იმიტომ რომ ის ნიშნავს, რომ შეიძლება არჩევნების გზით პრობლემური იყოს ხელისუფლების შეცვლა და ზოგადად დემოკრატიისთვის რაც არის მახასიათებელი, ხო, რომ ვთქვათ დემოკრატიული სტანდარტები, ინსტიტუტები მუშაობენ. ესეთი რაღაც თუ არ არსებობს, უკვე ეს თავისთავადი პრობლემა არის რიგითი მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ის ნებისმიერ მომენტში შეიძლება გახდეს ძალიან ძიმე მოპყრობის მსხვერპლი სახელმწიფოს მხრიდან. მეორე მხრივ ის რისკები, რაც თქვენ საუბრობთ, ასევე არის ძალიან რეალისტური, იმიტომ რომ მსგავს კონტექსტში ცხადია, უფრო მეტი ეკონომიკური გამოწვევა აქვს სახელმწიფოს, რთულდება და ფერხდება საერთაშორისო ეკონომიკური პარტნიორობა ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან და ცხადია, ამას ისევ და ისევ კიდევ უკვე ეფექტი აქვს რიგით მოქალაქეზე და ეს არ არის მხოლოდ ამას ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაესვას ხოლმე, რომ მსგავსი ვთქვათ რეიტინგები თუ შეფასებები არ არის კონკრეტული ხელისუფლების ან პოლიტიკური გუნდის პრობლემა. ის თლიანად საზოგადოების ქვეყნის პრობლემა არის და მსგავსი მძიმე შეფასებები ცხადია განსახდენს თითოეულ მოქალაქეზე. და აი რაზეც იყო საუბარი წინა რესპონდენტთან, რომ ერთი არის ეს ხელისუფლების პასუხისგებლობა და მეორე არის სამოქალაქო საზოგადოების პასუხისგებლობა. ხო, და აქ ალბათ კიდე ხაზი უნდა გაუსვათ იმასაც, რომ რადგან თითოეულ ჩვენგანს გვეხება, ანუ ჩვენშიც უნდა ეძებოთ პრობლემა და მარტო ხელის გაშვერა არა, ხო? აი რა ამ ხრივ რა მოწოდება გვაქვს, ხო? და რამდენად მნიშვნელოვანი არის თითოეული მოქალაქისთვის მარტო
მართლა ის რომ ნელ-ნელა უახლოვდებით რაღაცა კი რა თქმა უნდა ეს გამოწვევა არის სამოქალაქო საზოგადოებისთვის მედიისთვის რიგითი მოქალაქეებისთვის ისევ და ისევ ცხადია არ ვიცი პირველ რიგში მე რაღაც რეცეპტებზე ძალიან რთული არის საუბარი მით უმეტეს იმ პირობებში როდესაც ჩვენ იგივე არჩევნებში საკმაოდ მაღალი იყო ბოლო არჩევნებში მოსახლეობის ჩართულობა და მონაწილეობა იმ პირობებში როდესაც მუდმივად მიდის ხოლმე სკეპსისის დათესვა და რაღაცა ეჭვები რომ არჩევნებს აზრი არ აქვს ქვეყანაში რომ თქვათ პოლიტიკური პარტიების მიმართ არის ნიჰილისტური დამოკიდებულება და დისტანცირებული არიან პოლიტიკა და მოქალაქეები ერთმანეთისგან აი ამის მიუხედავად მაინც საკმაოდ მაღალი იყო ბოლო ორ არჩევნებში, ანუ საპარლამენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მოქალაქეების ჩართულობა. ამიტომაც მე მგონია რომ თავარი ნაწილისა და ეგ არის, როდესაც იქნება ეს ვადამდელი თუ მორიგი არჩევნები, ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მოქალაქეებმა გააგრძელონ აქტიურობა იმისთვის რომ მართლა იგივე ნებისმიერმა პოლიტიკურმა პარტიამ დაინახოს რეალური ანგარიშვალდებულება საზოგადოების წინაშე. მათი რეალური და ყველაზე თავარი ანგარიშვალდებულება სწორედ არჩევნების დღეს გამოიხატება ხოლმე მოქალაქეებმა. კი ბატონო, და რეალურად ეს კვლევა 2020 წლის კვლევაში ნახსენებია 7 ძირითადი პუნქტია, მაგრამ ხაზი აქვს გასმული მედიას, ასევე კორუფციას და მართლმსაჯულებას. თქვენი ეს 2021 წელს ასევე ქონდა არჩევნები. გვახსოვს რომ მოხდა 5 რომლის კადრებიც ახლა გადიოდა ივლისის სულ იყო ივლისის არც ვიცი რა დავარქვა ამას, ხო? შემთხვევა თქვენი აზრით რა იქნება ძირითადი მიმართულება შემდეგ კვლევაში რაზეც იქნება ხაზი გასმული რა მიმართულებით გვაქვს ყველაზე მეტად გარღვევა ახლა ბოლო მონაცემში ჩვენ გვექნება ნამდვილად ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული სამწუხაროდ რომ 5-6 ივლისის მომენტებზე ნამდვილად იქნება აქცენტი გაკეთებული იმიტომ რომ აქ რამდენიმე რიგის დარღვევები იყო სახელმწიფოს მხრიდან ხო არის ის რომ პირდაპირ ღიად კარი გაუხსნა ძალადობას და შეიძლება ითქვას რომ წაახალისა იყო არაეფექტური არაეფექტური თან გამოხატულად არაეფექტური იყო და პრინციპში ესე რა დემონსტრაციულად გადგა განზე სახელმწიფო ამოვლენების დროს და არ დაიცვა მშვიდობიანი მოქალაქეები და შემდეგ პრობლემური იყო ის რომ ეს ჯგუფური ორგანიზებული ძალადობა ამ დრომდე არ არის ეფექტიანად გამოძიებული და პირიქით ჩვენ ხედავთ კიდევ სხვა ტიპის თქვათ მუქარებს ამ ჯგუფების მხრიდან ამიტომაც ეს მოვლენები ცხადია ამ მოვლენებზე აუცილებლად იქნება გამოხილული ყურადღება როგორც 2021 წლის თავარი უფლებრივი დაპყრობები ამის მიღმაც ხადია არის ინსტიტუციური გამოწვევები, იგივე მართლმსაჯულების საკითხი, სასამართლოს დამოუკიდებლობის და თქვათ პოლიტიკური ნეიტრალიტეტის საკითხი კვლავაც მოუგვარებელ და ძალიან ძიმე გამოწვევად რჩება და სასამართლოს საკითხზე შემთხვევითი არ არის რომ ჩვენი თქვათ საერთაშორისო პარტნიორები, საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციები ძალიან კაფიო აქცენტებს აკეთებენ ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს ქვეყანაში დამოუკიდებელი პოლიტიკურად ნეიტრალური სასამართლო სისტემა, ყველა ის პრობლემა რაც დღეს არსებობს ქვეყანაში, მათი ძალიან დიდი ნაწილი, მათ შორის პოლიტიკური ნაწილიც იქნებოდა მოგვარებული იგივე არჩევნებთან დაკავშირებულ დავებზეც, რომ კონდეს იმედი პარტიებს რომ კონდეთ იმედი რომ სასამართლოში დავას აქვს აზრი და სასამართლო მიიღებს ამ საკითხებზე ობიექტურ სამართლიან გადაწყვეტილებას, აი ეს პოლიტიკური კრიზისი რაც დღეს ქვეყანაში ყოველთვის გრძელდება და გვაქვს, მეორად უფრო ნაკლები ინტენსივობის იქნებოდა.